Да, თქვენ როგორ ფიქრობთ, ადამიანის უფლებებს საქართველოში ვინ იცავს? ვინ იცავს? დია. მე რა მგონია ვინ იცავს? დაი თქვენი უფლება რომ დაიღოს, მაგალითად ვის მიმართავდით დასახმარებლად? მიჩის პასუხს. და თქვენი ოდით ომბუდსმენი ანუ ვინ არის ამ შემთხვევაში? არ მგონია უცეცობა და არც დიდი მედია. რატო ფიქრობთ რომ არავინ არ დაგეხმარებლად თქვენი უფლებების დაცვაში? აი ცხოვრებაა. რა მინახია ვინმე რომ დახმარება რამე აღმოუჩინა. თქვენი აზრით, საქართველოში ვინ იცავს ადამიანის უფლებებს? არიცი? მისში არც არა მე მგონი. რატო? რატომ ფიქრობთ ეგრე? შენი უფლება რომ დაიღოს ვის მიმართავდი დასახმარებლად? ეს აუძახს უბარი ვინ არის იცით? იქ ყოველ შემთხვევაში უფლებებს კანის ბოტანს. და ეხლა ვინ არის ახალხო დამცველი? ეხლა და მისი იმედი დავშოთ არ გაქვთ? რატო? აი არის რა. ოსო ჯას პოვნევაში სამჯამია რა ოსო შეიძლება ისეთი რაღაც ჩატოს რომ დამხოს. თქვენ როგორ ფიქრობთ ვინ იცავს საქართველოში ადამიანის უფლებებს? ადამიანის უფლებებს გააჩნია რა უფლებებზე ახლა უბარი. მე პატრული იცავს ქართულ სიტუაციებში ნამდვილად ადამიანებს. კიდევ ვინ დასახელება შეგიძლიათ? აი მაგალითად თქვენი უფლება რომ დაიღოს, თქვენ ვის მიმართავდი დასახმარებლად? რომელი უფლება რომ დაიღოს? ალბათ ყველაზე ადეკვატური ორგანო რომელსაც უნდა მიმართო, ეს არის სამართალდამცავი ორგანო. აი მაგალითად როცა თქვენი უფლება და ზოგადად ადამიანის უფლება ირღვევა, ვის უნდა მიმართოს ადამიანმა დახმარებისთვის? შესაბამის უწყებებს, ვისაც ეკუთვნის ის გამგეობას, მერიას. საქართველოში ვინ იცავს ადამიანის უფლებებს? ან ვინ უნდა იცავდეს? არ ვიცი, ხა მაგდეში ვერ კარი ალბათ. ვინ იცავს საქართველოში ადამიანის უფლებებს? ან მაშინ ვინ უნდა იცავდეს? ანუ აი თქვენ როგორ ფიქრობთ, აი რომელი სტრუქტურები, რომელი ორგანიზაციები უნდა იცავდნენ ადამიანის უფლებებს? ვინ უნდა იმუშაოს ამაზე? აი თქვენი უფლება რომ დაიღოს, მაგალითად ვის მიმართავთ დასახმარებლად? ვის მიმართავთ დასახმარებლად? ამაზე არც მიფიქრია, არც მინდა ფიქრი, მართალი რომ გითხრა, არც მინდა ფიქრი და ალბათ არც არავის. მაინტერესებს როგორ ფიქრობთ საქართველოში ვინ იცავს ადამიანის უფლებებს? წესით სასამართლო და წესრიგ სამართალდამცავმა ორგანოებმა უნდა დაიცვას, მაგრამ რამდენად იცავს ამაზე არ შემიძლია. და სამართალდამცავი ორგანოების გარდა თქვენი აზრით არსებობს სხვანაირი ორგანიზაციები, რომლებიც ასევე იცავენ ადამიანის უფლებებს? კერძო და ორგანიზაციები ალბათ. თქვენ რომ რაიმე თქვენი უფლება რომ დაიღოთ, თქვენ ვის მიმართავდით მაგალითად დასახმარებლად? გააჩნია რა უფლება, რა დასახება ეს? აი ომბუდსმენი ვინ არის თუ იცით? სუბარი? ეს ყოფილი ომბუდსმენია. აი მაგალითად მას არ მიმართავდი თქვენი უფლების დარღვევის შემთხვევაში დასახმარებლად. თქვენ როგორ ფიქრობთ საქართველოში ადამიანის უფლებებს ვინ იცავს? კამერას არც დენა ეს. ადამიანის უფლებებს რა ვიცი, რამდენი ორგანიზაციაა და ისე უნდა დაიცვას სახელმწიფო. და თქვენი აზრით იცავს ორგანიზაციები სახელმწიფო ადამიანის უფლებებს? აი თქვენი უფლება რომ დაიღოს, მაგალითად ვის მიმართავთ დასახმარებლად? ну албат სასამართლოს. რა თქვენი აზრით საქართველოში ადამიანის უფლებებს ვინ იცავს? საქართველოში კან. ან მაგალითად თქვენი უფლება რომ დაიღოს, ვის მიმართავთ დასახმარებლად? სახელმწიფო ორგანოებს ახლა სასამართლოში. აი სასამართლოს გარდა, ანუ სახელმწიფო ორგანოების გარდა თქვენი აზრით თუ არსებობს რაიმე არის სამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ასევე იცავენ ადამიანის უფლებებს? სასე სახელმწიფო დამცველმა უნდა დაიცვას, თუმცა მე არ მქონდა შეფერვა და არც. ან თქვენი უფლება აქამდე დარღვეულა მაგალითად და მიგიმართავთ ვინმესთვის? ამ შემთხვევაში მხოლოდ სასამართლოსთვის მიმართავს. მიგიმართავთ. და რამდენად ეფექტური ყოფილა ეს? საკმაოდ ეფექტურია სათავეში. თქვენი უფლება რომ დაიღოს, ვის მიმართავდით? თქვენი უფლება რომ დაიღოს, ალბათ მიმართავდით. და
დაიღო ჩემი უფლება რამოდენიმე და ვერავის ვერ მიმართე, კანონი ვერ ვიპოვე, სამართალი ვერ ვიპოვე. ვერავის აღარ მიმართა, მე იმედი მაქვს უფლება. რატო ვერავის ვერ მიმართეთ? აი, იმდენად შეურაცხყოფილი ვიბრძელი ეპიკვირის თავი, რომ აღარაფრის არ მაქვს. პოლიცია ვისიც უნდა დაიცვას, ახლა პოლიცია აღარენდო, აბერვენდობი და სხვა, ახლა კანონი. ანუ თქვენ ფიქრობთ, პოლიციამ უნდა დაიცვას ადამიანის უფლებები? უნდა დაიცვას ადამიანის უფლებები. თქვენი აზრით, ვინ იცავს დღეს საქართველოში ადამიანის უფლებებს? იცავს როვინმე? ანუ თქვენი უფლება რომ დაიღოს, მაგალითად ვის მიმართავდით დასახმარებლად? ანუ არ იცით თუ არავის იმედი არ გაქვთ თუ რატომ? ნამდვილად იმედი არ გაქვს. ახლა დამთვლელი ასე თუ ისე ტენდენციურია. გასაგები. ანუ სახალხო დამცველს არ მიმართავდით ამ შემთხვევაში? ისევ ჩემი თავის იმედით უმეკნებდი. ესე თქვენი უფლება რომ დაირღვეს, ვის მიმართავდით დასახმარებლად? ჩემეთ შევეგუებოდი. არც არავის იმედი არ მაქვს რომ ჩემი უფლება დაიცვას. ჩვენ უფლება დაიცავს ღმერთი მხოლოდ. მე ტიერავისგან არაფერს არაფერს და არავისგან არ ველოდებით შემდეგ.